საყოფაც ხოვრებონ არჩენების ეს კონტეინერები, რომლებიც საქართველოს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსთან ცოტა ხნის წინ განთავსდა, ერთგვარი დემონსტრირებაა იმისა, რაც უახლოეს მომავალში მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა განხორციელდეს. 2019 წელს უკვე წყაროსთან სეპარირების უვალდებულება, ასე ვთქვათ, უნდა გაითვალისწინოს ყველა მუნიციპალიტეტმა, ყველა, ასე ვთქვათ, დაბამ და აქედან გამომდინარე, ჩვენ უბრალოდ მანამდე ჩვენმა სამინისტრომ გადაწყვიტა თვითონ სამინისტროშივე გავაკეთოთ წყაროსთან სეპარირება და ნუ შესაბამისი ურნები მოთავსებულია აგერ სამინისტროს შემოსასვლელში. Ქაღალდის, პლასტმასის, ალუმინისა და პოლიეთილენის ერთმანეთისგან განცალკევებული ურნებით საჯარო დაწესებულებებიდან ჯერჯერობით მხოლოდ გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს თანამშრომლები სარგებლობენ. Თუმცა იმედოვნებენ, რომ მათ სხვა უწყებებიც მიბაძავენ. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნით კი ეტაპობრივად უნდა დაიწყოს სამუშაოები იმისთვის, რათა ნარჩენები ამ წესით შეაგროვონ არა მარტო უწყება დაწესებულებებმა, არამედ მოსახლეობამაც. Ოჯახებში ბევრი ვიცი ახლა მე რომ პლასტმას ძალკი აგროვებს. აი სხვადასხვა ნარჩენებს ძალკი აგროვებს, მაგრამ როცა ჩამოდის ქვემოთ და ბუნკერში უნდა მოათავსოს, მაშინ რა ვქნათ? ყველაფერი ერთად უნდა ჩავყაროს ჩვენ. ამიტომ უნდა დაინერგოს ბუნკერებთანაც უნდა გამოთავსდეს ესეთი განცალკევებული ყუთები და მაშინ მოსახლეობა უკვე არ იქნება ინფორმაციას როარ ქონდეს, მიხვდება რომ ახან იქ ძალკია ყუთები, იქ უნდა ჩააგდეს. Bolo-bolo იმ შეგნებამდე მივალ ჩვენ. Anu, unda davaharisqot 4 natilat nagavi, kho, ra nagavi kvia, aba ravisi, ra kvia. Kho, anu esegi sakhshi 4 nagvis 5 unda mkondes da unda vaharisqo es mteli dghe isachavqaro, esachavqaro. Es ari nonsensi. საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებით სახელმწიფო მყარი ნარჩენების მართვის თანამედროვე სტანდარტები უნდა დანერგოს, შექმნას ნაგავსაყრელები და ნაგავგადამამუშავებელი ქარხნები და ნაგვის შეგროვებისადმი არსებული ქცევის შეცვლის მიზნით საინფორმაციო სამუშაოები აწარმოოს მოსახლეობასთან. Ეს უკვე ალბათ მთავრობის პრეროგატივაა და ასევე სამოქალაქო სექტორის, ფიქრობ, ამ კუთხი ძალიან მნიშვნელოვანი განათლების სამინისტროს როლი. Იმიტომ რომ ქცევითი ცვლილებები ყველაზე ეფექტიანი არის მცირეწლოვან მოსახლეობაში და იგივე ბავშვებიც კარგი მედიატორია ქცევითი ცვლილების, მათი მშობლების და ოჯახის დასრული წევრებისათვის. Ამიტომ სკოლებში თუ მოხდება აქტიური მუშაობა ამ კუთხით, ჩვენ მივიღეთ ქცევის ცვლილებებს უკვე დასრულ მოსახლეობაში. Ცნობიერების ამაღლება ნარჩენების მართვის მიმართულებით კი იმის ცოდნასაც გულისხმობს, რომ ამით მოგებული რჩება არა მარტო ადამიანი და ეკოლოგია, არამედ ეკონომიკაც. Ძალიან დიდი სამუშაოა შესაძლებლობის გაზრდაზე, რა თქმა უნდა, რეციკლირების საწარმოები ძალიან კარგია, უფრო მეტ ადამიანს ასაქმებს, ანუ ეკონომიკურ ფაქტორებითაც, ანუ ეს მიმართულება განვითარდება და მართლაც ეს ნარჩენი იმართება სწორედ ისე და ხალხის ცნობიერებაზეც იმოქმედებს ეს მომენტი, რომ ანუ ეს არის რესურსი, მე თუ ვაგდებ ვიღაცას ამისგან შეუძლია რაღაცა გააკეთოს. Თუმცა მყარი ნარჩენების მართვის სისტემების შექმნა, მათ შორის კომპანიების გაძლიერება და ინფრასტრუქტურის მოწყობა დარგის სპეციალისტების აზრით ხანგრძლივ დროს და სოლიდურ თანხებს მოითხოვს, მათ შორის შეგროვების სისტემის აწყობის მიმართულებით. Დღესო ჩვენ ეს დავიწყოთ სეპარაცია, რეალურად ისევ შეიძლება ურნაში მოვათავსოთ ეს ყველაფერი ცალ-ცალკე ურნებში, მაგრამ მანქანა უნდა მივიდეს და ისევ ერთად ჩავყავთ. თავი უნდა მოვიტყუოთ ამ ყველაფრით. იგივე პოლიგონზე წავიღოთ და იქაც ერთად უნდა დავყაროთ. ამიტომ ამას ჯერ აზრი არ აქვს, სანამ მთლიანად არ იქნება აღჭურვილი შესაბამისი ტექნიკით თვალსევი ჯგუფი და ეს ყველა ურნა არ გვექნება და ასე შემდეგ, მანამდე ამის დაწყებას აზრი არ აქვს. ნარჩენების შეგროვების ხელმისაწვდომი სისტემების შექმნა ძიების პროცესში კი პრიორიტეტულია როგორც ნარჩენების გადამუშავება, ისე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ნაგავსაყრელების მოწყობა. ორივე შემთხვევაში მოსახლეობას თავისი მყარი საყოფა ცხოვრებო ნარჩენების დახარისხება და შესაბამის კონტეინერში მოთავსება მოუწევს. ალაგ-ალაგ საჯარო სივრცეებში, მათ შორის სუპერმარკეტ გუდვილში განთავსებულ ამფერად კონტეინერებს კი მომხმარებელი ჯერჯერობით გულგრილად უვლის გვერდს. Ai მე მაგალითად ხო მომხრევა მის, მაგრამ არც შემიხედავს არასდროს, თითქმის ყოველდღე შევდივარ გუდვილში. Ай რაღაცა აი მეტი ის უნდა თვალში მომხვდეს, მეტი აგიტაცია, ბევრმა არ იცის და აი ბევრი არ ღვევს რაღაცებს, იმიტომ რომ უბრალოდ არ იცის, განა უნდა დაარღვიოს წესი და კანონი. არ იცის.